როგორია ბათუმი დღეს? ტრაგედიის ადგილზე არწყდება მოქალაქეების მსვლელობა, სადაც სანთლებს ანთებენ და ყვავილებთან ერთად სხვადასხვა ნივთებს ტოვებენ. 26 მაისის ქუჩაზე უკვე დაიწყეს ექსპერტებმა მუშაობა. ახლა უნდა დადგინდეს, თუ რამ გამოიწვია ნგრევა. ბათუმის მერია ამბობს, რომ თვითნებური სამუშაოები მიმდინარეობდა და ნებართვა მერიის მხრიდან არ იყო გაცემული. თამარ თედიაშვილი უნდა შემოგვიერთდეს ახლა პირდაპირ ეთერში. ისმენთ, თამარ, რა ხდება დღეს ბათუმში? დიახ, სალომე, მე ახლა ზუსტად იმ ადგილზე ვარ, სადაც ეს ტრაგიკული შემთხვევა მოხდა. თქვენ ჩემს უკან ხედავთ და ჩამონგრეულ კორპუსს. აქ ვითარება ისევ საკმაოდ მძიმეა, არ წყდება მოქალაქეების ნაკადი. ისინი მოდიან, სანთლებს ანთებენ, ყავებენ ყვავილებს, მოაქვთ სათამაშოები. ეს არის ზუსტად ის ადგილი, საიდანაც 10 ადამიანი ამოიყვანეს, მათ შორის 9 გარდაცვლილი და ამ 9 გარდაცვლილ შორის იყო სამი მცირეწლოვანი, ერთ-ერთი გარდაცვლილი იყო 10 წლის ანასტასია დავლაძე. ცოტა ხნის წინ ჩვენ გავხდით ძალიან ემოციური მომენტის მომსწრენი. გლოვის კედელთან მოვიდნენ ანასტასია დავლაძის კლასელები და მასწავლებელი. ისინი მათ სანთლები აანთეს, ყვავილები მოიტანეს და პატივი მიაგეს გარდაცვლილების სულებს. ძალიან რთულია ემოციურად ამ კომენტარების მოსმენა, თუმცა ჩვენ ახლა შეგვიძლია მოვისმინოთ მესამე კლასელი ანასტასია დავლაძის კლასის დამრიგებლის კომენტარი. სწავლებაზე ვიყავით და ველოდებოდით 2 საათზე, მაგრამ 12 საათზე მოვიდა ამბავი, რომ სადაც ანასტასია ცხოვრობდა, ის სახლი ჩამოინგრა. ანასტასია იყო ძალიან ლაღი, თავისუფალი, საყვარელი ბავშვი, პატარა სიფრიფანა, რომელსაც ყველაფრის გაკეთება უყვარდა. იყო ხალისიანი, მშობლების მოყვარული, ხშირად საუბრობდა თავის დედაზე და უნდოდა, რომ დედის მსგავსი ყოფილიყო. იგი სულ ამბობდა, ჩემი ლამაზი დედიკო, და წავიდნენ ერთად. მისი ლამაზი დედიკო ალბათ მთელი ცხოვრება იქნება ახალგაზრდა. ყველა გარდაცვალებულ ოჯახებს მწუხარებას ვუცხადებთ, ასევე მთელ საქართველოს დიდი ტრაგედია მოხდა. მიჭირს საუბარი, რა თქმა უნდა, მეგობრობდით, მშობლები ერთმანეთში ყველა მეგობრობთ. ბავშვი გადასარევი, გადასარევი ოჯახი და ყველანი ძალიან კარგები იყვნენ. მუშაობდი სამსახურში, გავიგეს ამბავი, მაგრამ ნამდვილად არ ვიცოდი, თუ ეს ანასტასიას ოჯახს ეხებოდა. ჩემი ბავშვი და ანასტასია კლასელები არიან, ერთად მეგობრობდნენ, ახალ წელს სეკრეტ სანტა იყო ჩემი ბავშვის. არ ვიცი, ძალიან ძნელია ლაპარაკი ნამდვილად. ცოტა ხნის წინ ამ ადგილას ისევ მოვიდა ბათუმის მერის მოვალეობის შემსრულებელი ლელა სურმანიძე, ასევე აქ იყო არქიტექტურის სამსახურის უფროსი. როგორც ბათუმის მერიაში ამბობენ, ამ სამშენებლო სამუშაოებზე ნებართვა გაცემული არ ყოფილა, თუმცა მათი თქმით შენობის შიგნით სარემონტო სამუშაოებს ნებართვა არ სჭირდება. მხოლოდ და მხოლოდ ერთი ნებართვა იყო ამ ობიექტზე გაცემული 2020 წლის თებერვალში. ეს იყო ფასადის მხარეს ვიტრაჟის გამოჭრის ნებართვა და 2021 წლის თებერვალში ამ ნებართვას ვადა გაუვიდა, თუმცა ამ ერთი წლის განმავლობაში ეს სამუშაოები არ ჩატარებულა. როგორც ბათუმის მერიაში ამბობენ, იმ შემთხვევაში, თუ მათ ექნებოდათ ინფორმაცია ამ კონსტრუქციის და მზიდი კედლის მოშლის თაობაზე, მერიისგან ნებართვა აუცილებელი იყო, თუმცა ამ კერძო ობიექტის მესაკუთრეს ამის შესახებ არ უცნობებია და შესაბამისად ზედამხედველობის სამსახური ვერ მოახდენდა რეაგირებას, რადგან გარედან ეს შიდა სამუშაოები არ ჩანდა. ჩვენ ახლა შეგვიძლია მოვისმინოთ ბათუმის მერის მოვალეობის შემსრულებლის და არქიტექტურის სამსახურის უფროსის კომენტარები. ექსპერტიზის დაასკვნის მიხედვით, მერე უკვე ვიმსჯელებთ იმაზე, რა მოხდება, ანუ მოხდება შენობის აღდგენა თუ სრული დემონტაჟი, ამას გვაჩვენებს უკვე ექსპერტიზა. პირველ სართულზე აწარმოებდა სარემონტო სამუშაოებს ბინის შიგნით, რომ ამ სამუშაოებს არ ესაჭიროება ნებართვა მერიიდან, იმის თაობაზე, რომ რაიმე სხვა ტიპის სამუშაოები, ანუ რაზეც არის საუბარი, კედლების ნგრევა და ასე შემდეგ მიმდინარეობდა. ამის შესახებ არც სატელეფონო, არც წერილობით შეტყობინება, არც მერიაში, არც მუნიციპალურ ინსპექციაში არ შემოსულა. როგორც უკვე აღინიშნა, გაცემული იყო პირველი კლასის თანხმობა, რაც გულისხმობდა ვიტრაჟის მოწყობას. მსგავსი ტიპის სამუშაოები არ იყო ნაწარმოები უშუალოდ ნებართვის მოქმედების პერიოდში ერთი წლის განმავლობაში.
განმავლობაში არც შემდეგ, როგორც გინდება მიმდინარეობდა შიგნით სარემონტო სამუშაოები, რომლის დროსაც, როგორც დადგენილია დღევანდელი მონაცემებით, მოხდა ჩამოშლა კონსტრუქციის და დაინგრა შენობა. რაც შეეხება ამ შენებლობას, ზოგადად რემონტს არ ჭირდება ნებართვა, თუ ხდება ისეთი კონსტრუქციების მონგრევა, ამ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, საჭიროა შესაბამისი დასკვნა, გამაგრება და რეკომენდაციების შესრულება, რასაც წარმოადგენენ დაღის ექსპერტები. რამდენიმე წუთის წინ აქ იმყოფებოდა აჭარის მთავრობის თავმჯდომარე თორნიკე რიჟვაძეც. მან მიუსამძიმრა გარდაცვლილების ოჯახს და აღნიშნა, რომ გამოძიების შედეგებს უნდა დაველოდოთ. ის პასუხისმგებლობებზე ჯერჯერობით ვერ საუბრობს, თუმცა ამბობს, რომ ყველა ადამიანი, ვინც დამნაშავია ამ ფატალურ შემთხვევაში, აუცილებლად დაისჯება. ასევე თორნიკე რიჟვაძის განცხადებით, ამ ტრაგიკული შემთხვევის შემდეგ განსაკუთრებით გამკაცრდება ავარიული შენობების და უკანონო მშენებლობების კონტროლი. ის ამბობს, რომ აქ მათ ინფორმაცია იმის შესახებ, რომ ქალაქში ძალიან ბევრი ავარიული სახლია. თუკი იქნება რაიმე სახით ახალი გარემოებები ამასთან დაკავშირებითაც გესტუმებათ, რაც შეეხება გამოძიების მიმდინარეობას და საბოლოო პასუხისგებლობას, უნდა დავალოდოთ შედეგებს და რა თქმა უნდა ამ ვერციებით ჩვენ საბოლოოდ მივიღეთ გამოძიების შედეგებს და კონკრეტულ რალეულ პირებს. როგორც ადრე ვთქვით და ეხაც შემიძლია გავიმეორო, ყველა ის პასუხისგებლობაც არის, რა თქმა უნდა, დაეკისრება, რომ უნდა დაელოდოთ გამოძიების შედეგებს და არ შეიძლება იმ კონკრეტული ფაქტებით და გარემოებით საუბარი, რაც ჯერჯერობით არ არის საქმის წარმოდგენა. ბათუმში მომხდარი ტრაგიკული შემთხვევა ნათელი მაგალითია ქვეყანაში არსებული განუკითხავი მდგომარეობისა. ტრაგედიის დროს დაღუპული ადამიანები მსხვერპლი არიან ერთი მხრივ სახელმწიფოს უნიათობის, უპასუხისმგებლობის, მეორე მხრივ საზოგადოების გულგრილობის. მომხდარ ტრაგედიაზე მთავარი პასუხისმგებელი სახელმწიფოა. სადაა სახელმწიფო მაშინ, როცა უკანონოდ თვითნებურად ხდება ყოველდღე მიშენება, დაშენება, ან სადაა ამ დროს საზოგადოება, რომელიც ხედავს ამ ყველაფერს და ჩუმადაა. ეს არის ჭელის იმ მეჩეთის იმამის განცხადება, რომელიც მან ცოტა ხნის წინ გააკეთა. ჩვენ ველოდებით გამოძიების დასრულებას, ჩვენ ველოდებით გამოძიების შედეგებს. მანამდე კი გეტყვით, რომ ამ შენობიდან სამი სადარბაზოდან გაყვანილია ყველა ოჯახი. ისინი ნაწილი მათგანი 16 ოჯახი მერიის მიერ გაცემულ დროებით საცხოვრებელ ფარჩი არიან გადაყვანილნი და სანამ ექსპერტიზა არ დასრულდება და სანამ არ გაირკვევა შესაძლებელია თუ არა ამ შენობაში ცხოვრება და არის თუ არა ამ კორპუსში ცხოვრება უსაფრთხო, მანამდე აქ არ დაბრუნდებიან და მათ დროებითი საცხოვრებელი გამოეყოფათ.